ყველას მოგესალმებით, მე ვარ ელენე და თქვენ მოხდით ელენიკო და ლუკას არხზე და დღეს მე უნდა გადავიღო ძალიან საინტერესო ტიპის ვიდეო და გამომიგზავნი საჩუქრად თაფლი, მინდა განახვოთ და გაგიზიაროთ ჩემი შთაბეჭდილებები. თაფლი მოცემული გვაქვს 300 გრამიან ქილაში და აგრეთვე 450 გრამიან ქილაში. ეს უგემრიელესი საჩუქარი გამომიგზავნა ჰანიბიმ და უღრმეს მადლობას უხდი მას. სანამ დავაგემოვნებთ, მინდა ერთიოდე სიტყვა გითხრათ ჰანიბის შესახებ. ჰანიბი წარმოგიდგენთ საუკეთესო უნიკალურ გემოებზე დამზადებულ ლეჩხუმის მთის თაფლს. საგულდაგულოდ არჩეულ და მოხალულ თხილეულს, მარცვლეულს და ჩირეულს. გასინჯე ჰანიბი ენერგიული და ჯანმრთელი დღისთვის. შემადგენლობა: წაბლის თაფლი, გარგრის ჩირი, თეთრი და შავი ქიშმიში, ნუში, ქართული თხილი, ნიგოზი, ქეშიუ, გოგრის გული, მზესუმზირის მარცვლები. და მოვიდ ერთად დავაგემოვნოთ. დიდ ვარიანტად აქ გვაქვს პიკანტური გემო და თაფლი თხილეული და ჩირეულით. მოვიდ ჯერ დავაგემოვნოთ პატარა ზომის თაფლი. პირველ რიგში მოვახსნათ ეს ულამაზესი შეფუთვა და ეტიკეტი. და ნამიდა. მოდი გავაკეთოთ ჯადოსნური მოძრაობა და გავსინჯოთ უგემრიელესი თაფლი. რა კარგი სუნელია მოუშვა. ერთად დავაგემოვნოთ. ერთი სული მაქვს, გემო მაინტერესებს. უგემრიელესია. უგემრიელესია. მართლა უგემრიელესია და მოდი სიტყვებს ბოლოს ვიტყვი, მოდი გავსინჯოთ ახლა პიკანტული თაფლი. აი 100%-იანი, 100% ნატურალური. აი უყურეთ უბრალოდ, აი როგორ არ მოგინდებათ რომ გასინჯოთ, აი ძალიან გემრიელი ჩანს და მოდი ხა ესეც დავაგემოვნოთ, იმიტომ ძალიან მე. აი ძალიან გემრიელი აღმოჩნდა ორივე, ჩემი ფავორიტი მაინც პიკანტური თაფლი გახლდათ, მაგრამ აი ორივე მაინც ძალიან მომეწონა, როდესაც მივირთმევდი, აი პირში მრჩებოდა ნატურალურის გემო. მართლაც ნატურალური თხილეულით, მარცვლეულით და მარცვლებისგან შემდგარი თაფლი, აი მართლა ძალიან გემრიელი თაფლზე რამეს აღარ ვამბობ. ენაც უკვე დამება, აი უგემრიელესია. მართლა თუ საგულდაგულოდ არის არჩეული თითოეული მარცვალი, აი მართლა ძალიან მომწონს. აი, ჩემი ფავორიტი თაფლი არის და გირჩევთ რომ აუცილებლად გამოიწევოთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან გემრიელია, ვისაც თაფლი უყვარს, ვისაც თხილეული უყვარს, აუცილებლად მოგეწონებათ, აი დარწმუნებული ვარ. გავოგნებული დავრჩი, ეს თი გემრიელიც ვიქნებოდა, არ მეგონა, არ ვიცოდი. აი შეინახეთ, ლინკს ჩავიგდებთ აღწერაშია და უეჭველა გადადით და გამოიწერეთ. აი გემრიელია. ძალიან გემრიელია და გირჩევთ რომ კიდევ ერთხელ რომ გამოიწეროთ. აი მართლაც ფასები აქვს ძალიან დაბალი და ჩემი აზრით ახლა მე რო ამის ბიზნესი მქონდეს, ბიზნესი, უფრო ფას ავამაღლებდი, აი უკვე სიტყვები აღარ მყოფნის და დამება ენა. და მე წარმოგიდგინოთ ახლა აი ამ თაფლების ფასი. 300 გრამიანი შეფუთვის არის 16 ლარი, 600 გრამიანის არის 25 ლარი, 1000 გრამიანის არის 40 ლარი, ხოლო წონის სახით 450 გრამიანი ღირებულება არის 25 ლარი. 25 ლარი არის მართლაც ძალიან იაფი ამ თაფლისთვის, იმიტომ რომ უგემრიელესი არის და მე 100 ლარსაც კი დავადებდი, ისე მომეწონა. უღრმესი მადლობა მინდა გადავუხადო ჰანიბის, რომ გამომიგზავნეს უგემრიელესი თაფლი. ულამაზეს ყვავილების გარემოცვაში ვარ. მართლაც, აი მართლა ამ ვიდეოს მე როგორ არ უნდა იყიდოთ ეს თაფლი, აი სიტყვები არ მყოფნის უბრალოდ, აი შეინახეთ და გამოიწერეთ, აი უგემრიელესია, თან სამშაბათს აგზავნიან, როგორც ვიცი და იმ დღესვე ჩამოდის. მადლობა თქვენ რომ ამ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. მინდა დაგემშვიდობოთ დროებით.